Batumis მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლე, ახალგაზრდობის ხელოვნებისა და მეგობრობის ფესტივალის მონაწილეებს მასპინძლობს. ღონისძიების მიზანი საქართველოს მასშტაბით მოქმედი მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლეების აღსაზრდელების, გამეგობრება და საკუთარი შემოქმედების პოპულარიზაცია. ფესტივალის ფარგლებში დღეს ხულოს ბავშვთა თეატრალური კლუბის წევრებმა სპექტაკლი „ბრემენელი მუსიკოსები“ წარმოადგინეს. ფესტივალი ხვალ დასრულდება. Ახალგაზრდობის ხელოვნებისა და მეგობრობის ფესტივალი წელს პირველად ტარდება მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლეში. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს ფესტივალი გაგრძელდება. ფესტივალის მიზანია მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლების დამეგობრება და ურთიერთთანამშრომლობა. საქართველოს სხვადასხვა ქალაქებიდან ჩამოსული არიან მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლეები და სწორედ ამ ფესტივალის ფარგლებში ჩვენ მოვიწვით ხულოს საბავშვო თეატრალური სტუდია. მართლა გახარებული ვარ, იმიტომ რომ მე არ უყურებ ისე, რომ ესენერიან ბავშვები, ესენ თამაშობენ როგორც პროფესიონალი არტისტები და მერც მადლობა, რომ ესეთი კარგი ბავშვები იყოს ხულოში.